Levan Kobiashvili წინა მორბედთა საკადრო პოლიტიკას ცვლის. Ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომის სხდომაზე ასაკობრივ ნაკრებებში ახალი მწვრთნელების დანიშნაზე იმსჩელეს. Განისაზღვრა მათი ანაზღაურების წესიც. Ნაკრების მწვრთნელების ანაზღაურება მათი გუნდების შედეგებზე იქნება დამოკიდებული. Აღმასკომის სხდომა ნაციონალური მოძრაობის აქციის ფონზე ჩატარდა. Რევას ხუციშვილი დეტალებით. Levan Kobiashvili ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომის სხდომის გამართვა აქციის ფონზე მოხდა. Ნაციონალური მოძრაობის წევრები საფეხბურთო სკოლა ოლიმპის სტადიონის დანგრევას აპროტესტებდნენ. Ნაციონალური მოძრაობა ფედერაციის პრეზიდენტისგან პოზიციის დაფიქსირებას ითხოვდა მათ მოწოდებას Kobiashvilმა განცხადებით უპასუხა. Kobiashvilის გადაწყვეტილებით ოლიმპის აღსაზრდელებისთვის ალტერნატიული ფართი გამოიწევნა. Ასაკინის ბატონი Kobiashvili გამოვიდეს და ელემენტალ ხალხს გასცეს პასუხი, მაგრამ იგი მე მგონი თulis რომ რახან სტადიონი დაინგრა ეს მის პირდაპირ ვალდებულება არ არის. ბატონი Kobiashvili ვალდებულე პოზიცია დააფიქსოს კონკრეტულად ოლიმპთან მიმართებაში. რას ფიქრობს იგი როგორც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი? ჩვენი სახსრებით, ანუ ჩვენი ხარჯით იქ ვიღებთ იჯარის ხარჯებს და ანუ ბავშვებს ექნებათ გარკვეული საათები იქ, რომ მათ ივარჯიშონ. ანუ იქ არის ორი მოედანი, ერთი არის ბუნებრივი საფარიანი მოედანი, ერთია ხელოვნური საფარიანი მოედანი. ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომი ნაკრებებში საკადრო ცვლილებებს განიხილავდა. 17-19 და 21 წლამდე ასაკობრივ ნაკრებს ახალი მწვრთნელები ეყოლებათ. Kobiashvilმა ნაკრებიდან მწვრთნელების გათავისუფლების მიზეზად გუნდების არადამაკმაყოფილებელი გამოსვლა დაასახელა. თუმცა ისიც თქვა, რომ სურს ნაკრების სათავეში წალები ახალგაზრდებმაც მოსინჯონ. ჩვენი დამოკიდებულება არის სხვა, ანუ მიგვაჩნია, რომ ცვლილება საჭიროებს, იქიდან გამომდინარე წლების განმავლობაში სულ ერთი და იგივე მწვრთნელები ანუ თუ არიან რამოდენიმე, ანუ გვინდა, რომ ახალგაზრდა მწვრთნელებსაც გამოჩნდეს შანსი, მიეცეს და მომავალშიც ბუნებრივია ეს პროცესი ისევ განახდება. 19 წლამდელთა ნაკრებს გიორგი ყიფიანი ხელმძღვანელებს, 17 წლამდელებში კი ვასილ მაისურაძე იმუშავებს. ამდრომდე უცნობია, ვინ დაინიშნება 21 წლამდე ეროვნული ნაკრების მთავარ მწვრთნელად. არსებული ინფორმაციით, ამ თანამდებობაზე თბილისის დინამოს მოქმედი მწვრთნელის გია გეგუჩაძის კანდიდატურა განიხილება. ის ალექსანდრე ჩიბაძეს შეცვლის, თუმცა ამ საკითხზე ფედერაციაში ოფიციალურად კვლავ არ საუბრობენ. მაისურაძე და ყიფიანი კი ამბობენ, რომ მათ ახლო მომავალში საკმაოდ მძიმე შეხვედრების ჩატარება მოუწევთ. მექნება ყოველდღიური და კომუნიკაცია საქართველოს ჩემპიონატის მონაწილე მწვრთნელებთან, გუნდების მწვრთნელებთან, რათა შევარჩიოთ სასრული კანდიდატები. 7 დღეში არის 5 თამაში, ცოტა მეტი ფეხბურთელი მიყავს და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აი ეს გაცნობიტი ხასიათის თამაშებში აი ეს მთლიანად ეს რესურსი ამოვწუროთ, რასაც ქვია აი ამ ახალგაზრდა ფეხბურთელების შეცნობა და შესწავლა. აღმასკომმა ეროვნული და ასაკობრივი ნაკრებების მწვრთნელთათვის სახელფასო სისტემაც განსაზღვრა. წარმატების შემთხვევაში ნაკრებების მწვრთნელები ბონუსებით სახალისდებიან. Kobiashvilის თქმით, 17 და 19 წლამდელთა ნაკრებების ხელმძღვანელებისთვის ეს პირობები მისაღებია, თუმცა დააკმაყოფილებს თუ არა ის ეროვნული ნაკრების მთავარ მწვრთნელს კახაცხადაძეს, ჯერჯერობით უცნობია. ეროვნული ნაკრების მწვრთნელებს წარმატებათ მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატის შესარჩევში მესამე ადგილის დაკავებას ჩაეთვლება. ჩვენ მზადა ვართ მინიმალური შედეგი, როდესაც იქნება მიღწეული კონკრეტულ ნაკრებში, ჩვენ ანუ ჰონორარის სახით, ანუ უფრო მეტი თანხა გავცეთ, ასე რომ ვთქვათ. აღმასკომის სხდომაზე ცნობილი გახდა, რომ მზადაა ფეხბურთის ფედერაციის ახალი სტრუქტურა. პროექტი რამდენიმე დღეში ფეხბურთის ფედერაციის საიტზე აიტვირთება და მისი გაცნობა ყველა მსურველს შეეძლება. პროექტში ფეხბურთის განვითარების გეგმაც იქნება წარმოდგენილი.